სახელი თამამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა მთელი კაცობრიობის პრობლემა დაწყებული ადამიდან შემდგომში კაენიდან და დღევანდელ დღემდე როგორც ხედავთ ეს არის ადამიანის ამბიციები სიამაყე ამპარტავნება საკუთარი სიმართლე როგორ აბნელებს ადამიანს უпростоრი იქნება თუ ვიტყვით როგორ გვაბნელებს როგორ გვიჭირს სიმართლის დანახვა როგორ გაუვალზღუდეთ დგას ჩვენსა და სამყაროს შემოქმედ შორის ერთადერთი რითაც ღმერთი გვცნობს თავისიანად ეს არის სიმდაბლე როცა სახარებაში ვკითხულობთ როგორ ეუბნება მორწმუნეებს არ გიცნობ თქვენ და ერთ ადგილას საკმაოდ მკაცრად არ გიცნობ თქვენ მოქმედო უსჯულოებისანო. Სწორედ აი მთავარ სათნოებას გულისხმობს უპირველეს ყოვლის. ადამიანთა შორის ყველაზე დიდი სიმდაბლით ყველა წმინდა ღვთისმშობელია. ამიტომ მან დაიტია ღმერთი ხორჩასხმული და ხორჩასხმული ღმერთი ჩვენი გონებისათვის მიუწვდომელი ყოფიერება, არ ვიცით ეს როგორ შეიძლება გამოითქვას, პავლე მოციქული უცნაურად ამბობს, რომ იესო ქრისტეში ყოველი ღმრთებაა დატეული ხორციელად. მთელი ღვთაება ხორციელად. რას ნიშნავს ეს? როგორ უნდა გავიგოთ? და ეს სიდიადე, გონება მიუწვდომელი სიდიადე ყოველ წმინდა ღვთისმშობლის წიაღში იყო. ანუ ჩვენ რასაც ვაკეთებთ, ლოცულობთ საიდუმლოებებთან, საიდუმლოებების მიერ მადლის მოხვეჭას ვცდილობთ, ასკეზა გვაქვს. რა ვიცი, აი ყველაფერს რასაც ვაკეთებთ აბსოლუტურად. მთელი ეს სისავსე, მთელი ეს ღვთისმეტყველებას ვწავლობთ, კითხულობთ, მთელი ეს სისავსე ყოვლადწმიდა ღვთისმშობელმა თავის წიაღში იტვირთა. და ერთადერთი მიზეზი, ეს არის მისი განსაცვიფრებელი ღვთისადმი განსაცვიფრებელი მსგავსება. ანუ სიმდაბლე. ჩვენ რაც შეგვეხება, ჩვენ აი დანაწევრებულად სხვადასხვა საიდუმლოებების საშუალებით ვცდილობთ ლოცვა ვისწავლოთ ლოცვის საშუალებით, ვცდილობთ ვიკითხოთ კითხვის საშუალებით, ასკეტური ცხოვრების საშუალებით, სათნოებებში ვარჯიშის საშუალებით, ერთმანეთთან ქრისტეს მიერი ურთიერთობის საშუალებით ვცდილობთ, რომ ღმერთი გავიცნოთ და ღმერთი დავიტიოთ. მაგრამ ჩვენ ამას დანაწევრებულად ვაკეთებთ, მაგრამ ღმერთი ერთი მთლიანობაა. ღმერთი არ არის დანაწევრებული. და ჩვენ ამიტომ შედეგად ხშირად ვიღებთ რას, რომ რაღაცას ვაკეთებთ გარეგნულად სწორად, მაგრამ ამას შედეგი არ აქვს. ან შეიძლება უკვე შედეგიც კი ქონდეს, იმიტომ რომ რაღაცას არ ვაკეთებთ. და ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ჩვენ სულიერ ცხოვრებაში არის ის, რომ ორიენტირი არ აქვს. როცა ჩვენ რაიმეს ვაკეთებთ სულიერ ცხოვრებაში, ჩვენს რელიგიურ ცხოვრებაში, უნდა ქონდეს ორიენტირი. და ეს ორიენტირი თუ არ არის, ჩვენში ვერც პირუტყობას ვამარცხებთ და ვერც დემონურ სულისკვეთებას ვამარცხებთ. არც ერთ ცხოველს არ შეუძლია დაინახოს თავის ცხოველობა. ღორი თავის ღორობას ვერ ხედავს, მგელი თავის მგლობას, გველი თავის გველობას ვერ ხედავს, ვერ ხედავს, მაიმუნი თავის მაიმუნობას ვერ ხედავს. ადამიანს შეუძლია უკაცრავად თავის ღორობას დაინახოს, თავისი მაიმუნობას დაინახოს და თავისი გველობას დაინახოს. და ასევე შეუძლია მას თავისი დემონური მიდრეკილებების დაინახოს. და მიზეზი ერთადერთია, ეს იმიტომ, რომ მას შიგნით ორიენტირი აქვს. ეს არის ღვთის ხატობა და მსგავსობა. ანუ ღმერთს გავართ პოტენციაში, ყველანი ვატარებთ ამას. და ქრისტიანები გარდა ნომინალური ხატობისა, ქრისტიანების ცოცხალ ღმერთს საღვთო მადლის მიერ ვატარებთ ჩვენში. ამიტომ ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ყველაფერი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ყველაფერი იმ ორიენტირის მიხედვით იყოს შეფასებული, გასწორებული, შესწორებული. იაკობ მოციქული როცა ამბობს, რომ აზროვნებაში სწრაფი იყავი და ქმედებაში და სიტყვაში მძიმე, ამაში სწორედ ეს აზრიდევს, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის ჩვენი შეფასებებით წინ უსწრებთ განსჯას, ანუ აზროვნებას. და
ქმედებითაც სამწუხაროდ უსწრებთ. Არა და თუ გამჟით, ქრისტიანულად თუ გამჟით. Რა თქმა უნდა, ჩვენ მივხვდებით, რომ ორიენტირის მიხედვით უნდა შევაფასოთ ის რის გაკეთებასაც ვაპირებთ. Ან რაიმე მოვლენა, რომელიც მოვლენის წინაშეც ვდგავართ. Ამიტომ ეს იაკობ მოციქულის სიტყვები ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან. Ამ ყველაფერს ხელს უშლის ჩვენი მოუთოკავი მიდრეკილებები, მათ შორის ემოციურობა ძალიან ხელს უშლის. Ემოციის გარეშე ადამიანი მკვდარია, ემოცია ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანში. Ემოციით შვენდება ადამიანის ცხოვრება, როცა მას უყვარს, როცა მას ამბოხი აქვს უკეთურების წინააღმდეგ, მაგრამ როცა ის კონტროლის ქვეშიდან გამოდის, აი მაშინ უკვე პრობლემებს გვიქმნის, იმიტომ რომ ვერ ვიწყებთ მოქმედებას საკუთარი სიმართლით. Და სულ გვეშლება. სულ შეცდომას უშვებთ. დღის განმავლობაში ეს ჩვენ შეგვიძლოს დავიმახსოვროთ ყოველი სიტყვა. ადამიანს უჭირს ამის გაკეთება, პრაქტიკულად შეუძლებელიც არის, მე ესე მგონია, ყოველი სიტყვა. თუ რა ვთქვით აზრობრივად და როგორი ინტონაციით, როგორი კუთხით, როგორი განწყობით, როგორი გულით, მთელი დღე ესე რომ ჩამოვწეროთ, ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ თითქმის არაფერი არ იქნება იქ ქრისტიანული. მერე იმიტომაც არის ხოლმე, რომ აი დღის ბოლოს ადამიანი ხშირად სიცარიელეს გძნობს, არ აქვს ლოცვითი განწყობა. ამაში ძალიან ბევრი რამე ობიექტურად ხელს გვიშლის. მათ შორის არასწორი ურთიერთობები. აი რატომ არის მონასტრებში, მონასტრულ ცხოვრებაში მკაცრად იკრძალება უსაგნო საუბარი, ერთმანეთის სენაკებში შესვლა, სტუმრობა და იქ საუბარი, დგომა და ტყვილა საუბარი. რატომ არის, რომ მონასტრებში მონაზვნები მაქსიმალურად დაკავებულები არიან. Რომ არ კონდეთ საშუალება, აი ცუდი მონასტერი, როგორ უნდა მიხვდე, რომ ნუ ცუდი ხა ცოტა ხმამაღალი ნათქვამია, მაგრამ როგორ შეიძლება არ მოგეწონოს მონასტერი, სადაც შეხვალ და შეიძლება დაინახო, რომ მონაზვნები უქმად არიან და საუბრობენ. საქმე არა აქვთ და საუბრობენ. ან რაღაც უსაგნოდ. თუნდაც საღვთისმეტყველო საკითხებზე ისაუბრონ, თუ ის ხანგრძლივდება, ისიც უკვე უაზრობა ხდება. მითუმეტეს თუ საუბარი უსაგნოა, ან განყენებულ თემებზეა, ან სიცილხარხარში გადადის, ან ხუმრობაში გადადის და ასე შემდეგ. ეს ადამიანს ფიტავს და ადამიანს რომ კონდეს ის კონტროლი ყოველთვის ის ჩართული, მაშინ ნაკლებად დაუშვებს ამ შეცდომებს. ყოველას მე და ღვთისმშობელი მაგალითია ჩვენთვის. ჩვენთვის ადამიანობის ეტალონია. რა თქმა უნდა, ქრისტეა ეტალონი. მაგრამ ქრისტე არის პიროვნულად ღმერთია და ამიტომ ის ღმერთკაცია, მოდი ესე ვთქვათ. მაგრამ აი ღვთისმშობელი ჩვეულებრივად ადამიანის გენეტიკური მემკვიდრეა, ჩვეულებრივი ადამიანი. და ამიტომ ღვთისმშობლის მაგალითი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ძნელია ღვთისმშობლის დანახვა. ღვთისმშობელი ეკლესიამ საიდუმლოებრივად მოგვაწოდა. ძალიან ცოტა რამ წერია ღვთისმშობელს. აი სახარებაში რამდენიმე ადგილია შეიძლება ასე ითქვას. და ძალიან წირ ცოდნ ინფორმაციულად წირ ცოდნას გვაძლევს წმინდა წერილი. მე დარწმუნებული ვარ ამაზე განსაკუთრებულად, რომ გითხრა არ მიფიქრია, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ღვთისგანგებულებით არის ეს გაკეთებული. ერთ-ერთი რასაც ახლა შემიძლია, რაც შემიძლია გითხრათ, არის ის, რომ ღვთისმშობლის ადამიანობა, როგორც რაღაც აი მწერვალი ადამიანობისა, უფრო საიდუმლოებაა, ვიდრე ის რაღაც რაციონალურად შეიძლება გაირჩეს. ის როგორც სიმდაბლე არ გაირჩევა რაციონალურად, ის როგორც სიყვარული არ გაირჩევა რაციონალურად. ამიტომ ღვთისმშობლის ფენომენისადმი წვდომა, თუ რა სიმაღლეა ეს ადამიანური, რომელიც ჩვენი მისაბაძი ობიექტია, ხო? რა მოვლენაა ეს? ეს უფრო ინტუიციურად, მისტიკურად, მისტიკაში ხდება, ანუ საიდუმლოებაში ხდება მისი წვდომა. ჩვენი სულიერი, სწორე სულიერი ცხოვრების შესაბამისად. ამიტომაც არის, რომ წმინდა მამებს გარდა იმისა, რომ მათ საოცარი უფლისადმი საოცარი სიყვარული გამოარჩევთ ჩვეულებრივი ჩვენერი ადამიანებისაგან, მათ ამავე დროს გამოარჩევთ ღვთისმშობლისადმი განსაკუთრებული სიყვარული, შვილებრივი სიყვარული ღვთისმშობლისადმი. და ეს წმინდა მამებთან მუდამ იკითხება და ჩანს. ამიტომ ჩვენ შეიძლება ჩვენ თავზეც ესე ვთქვა და ვიფიქროთ, რომ ჩვენში როცა არა სენტიმენტალიზმი, თუ ადამიანი შეუძლია იტიროს ღვთისმშობლის ხატთან სენტიმენტალურად და ეს არა. ჭეშმარიტად სულიერი
სიყვარული, ყოვლადწმიდა ღვთისმშობლისადმი, ჭეშმარიტის სასოება, მისი ჩვენზე დედობრივი მფარველობისადმი არის ერთ-ერთი ნიშანი ჩვენი სწორი სულიერი ცხოვრებისა. შეგვეციოს დედა ღვთისა და გვასწავლოს, როგორც ლოცვებში ვკითხულობდით, გვასწავლოს ჭეშმარიტის სიმდაბლე და გვასწავლოს ჭეშმარიტი ლოცვა. Da დაიფაროს სრულად საქართველო აწდა მომავალი განსასწრებისაგან. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.